შენ თუ ახლა ვიდეოს უყურებ, შენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მაქვს. და დარჩი ვიდეოს ბოლომდე და უყურე ვიდეოს, თუ შენთვის რაღაც მნიშვნელოვანი ინფორმაციას ამ ეტაპზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. შენ გადიხარ ძალიან ცუდ დართულ ეტაპს, სადაც უბრალოდ საკუთარ თავთან დაკარგული გაქვს რაღაცა ენერგია. უბრალოდ ვერ გრძნობ იმ სისავსეს, რომელსაც დიდი ხანი გრძნობდი. გადაიღალე ამ შრომით, ჯაფით, რაღაცნაირად ძალიან ბევრი კომუნიკაციით საკუთარ თავთან და ნუ აი ამ გადათანხმულ აპოგეაში საკუთარ თავთან საკუთარი თავი დაკარგე. ხო და ეხლა შენ ამ ვიდეოს თუ უყურებ, მინდა გითხრა, რომ ძალიან მალე შენ ცხოვრებაში შემოვა რაღაცა ძალიან დიდი ეტაპი და ეს იქნება მარტოსულობის ეტაპი, რომელშიც ღრმად ისწავლი იმ ყველა ქცევის კონუსსა თუ დაგვირგვინების ეტაპს, რომელიც გინდოდა რომ გესწავლა და შენ უბრალოდ შენი თავის საუკეთესო ვერსია გახდები. იპოვი ახალ სამსახურს. რაღაცა ახალი სესხის შემოთავაზება გექნება, ბინის ყიდვის შესაძლებლობა გექნება, სადაც შენი ქონება გექნება. ემოციურად ძალიან კარგად იქნები და რაც ჩაფიქრებული გაქვს, ყველაფერს განახორციელებ. ეს ეტაპი არის შენი განკურნებისთვის, შენი შინაგანი ტრანსფორმაციისთვის, შენი ახალი მეს დაბადებისთვის და მოემზადე, რადგან ახალი ეტაპი შენ ცხოვრებაში ძალიან მალე დაიწყება და ამას სამი ეტაპიც აღარ დარჩა. სამი ეტაპის განმავლობაში, ან სამი კვირა, ან მაქსიმუმ 3 თვე. რაღაცა ძალიან დიდი და ძირეული ცვლილებები მოხდება შენ ცხოვრებაში და შენ შენი თავის საუკეთესო ვერსია დამოდიხარ. მადლობა ყურადღებისთვის. პოდკასტი 31 ასე მიწერია YouTube-ში. და შეგიძლიათ რომ გადმოხვიდეთ და თქვენი უკავშირები დამიტოვოთ ვიდეოზე, იმიტომ რომ ეს ძალიან ჭირდება ახლა ჩემს საქმეს. და მე პირველ რიგში.